მე ვიტყოდი რომ მარიამ ალექსიძე კი არ აგრძელებს მარიამ ალექსიძე ქმნის და გამგრძელებელი არის იმითი რომ რაღაცა დონით და მასშტაბით აქვს იგივე ის ნიჭი რომელიც ახასიათებდა გიორგი ალექსიძეს მაგრამ თავისი ხელწერა აქვს თავისი სრულიად მართლაც თანამედროვე და ახალი თავის დროზე გიორგი ალექსიძემ შემოიტანა ეს სიახლე და ეს თანამედროება დღეს უკვე გადავედით კიდევ სხვა მასშტაბზე და სხვა ფორმებზე და ძალიან დახვეწილი და დღეს რაც ვნახეთ ამის იმაჩვენებელი არის რამდენად სადა და დახვეწილი ფორმებს მიაღწია ამ თანამედროვე ბალეტს. ეს არის ის დონე რომელიც ყველას გამაყება ქართული ბალეტის და თანამედროვე ბალეტის. And I think it was one of the best ways to start our celebrations in Georgia on the 700th anniversary of the death of Dante Alighieri. So I mean it's an excellent start and very grateful to our partners tonight for what they were able to perform. And what we saw tonight is what Georgia has to offer to European civilization. Tonight's performance was called Beatrice, but it's based on Dante Alighieri's work Inferno, Purgatorio and Paradise. And transition from hell to heaven is something that many of us experienced during the last year, during the pandemic. So it gives us a message of optimism.